סוסטי חלבי, ואת בבנודס, ואת בבחמבי, גם לסינרס, גאיב ליסלביץ' ומוביקונת. נו, טרדיציולת, רדכמה עודה, מיועס אלמבי, אוקרוסט אלגס, უკვე მერამდენ წელია ტარდება, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია როგორც მომღერლებისთვის, ასევე ყველა იმ მუსიკოსისთვის, კომპოზიტორისთვის, ავტორისთვის, ვინც საერთოდ წერს და ამ სფეროში არსებობს, ეს არის ძალიან მართლაც ძალიან კარგი პროექტი და მინდა რა თქმა უნდა ყველას, ვინც ჩართულია და ვინც არის ამის ინიციატორი, ყველას დიდი მადლობა გადავუხადო. რაც შეეხება წლევანდელ